ხობში ავტოავარიის დროს დაშავებული სამართალდამცველი ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმერჩება. ის ამდრომდე ზუგდედის რეფერალური ჰოსპიტალის რეანიმაციულ განყოფილებაში მართვით სუნთქვაზეა. ავტოსაგზაო შემთხვევა სოფელ ხამისკუში გუშინ მოხდა შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის 6 თანამშრომელი ავარიაში მოყვა. ფაქტზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 260-16 მუხლი დაიწყო, რაც ტრანსპორტის მოძრაობის უსაფრთხოების ან ექსპლუატაციის წესის დარღვევას გულისხმობს, რამაც სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. საგზაო შემთხვევის შედეგად სულ შემოყვანილია 6 პაციენტი. აქედან 4 პაციენტის მდგომარეობა ამჟამად არის სტაბილური. რჩება კლინიკაში 4 პაციენტი დინამიკაში დაგვირების მიზნით. რაც შეეხება 1 პაციენტი, არის მძიმე მდგომარეობაში, შემოსვლისთანავე გადაყვანილი იქნა მართვით სუნთქვაზე. ჩაუტარდა შესაბამისი კვლევები, აღინიშნა ქალაფუძის მოტეხილობა, ქალატვინის დახურული ტრავმა, კონკრეტის დახურული ტრავმა, ნეკნების ბრალობითი მოტეხილობა, მარჯვენა მხრივ პნევმოთორაქსი, პაციენტის მკურნალობა უზრდება რეანიმაციულ განყოფილებაში.